პირდაპირ მეორე რაუნდზე. მეორე რაუნდში და ვაიდი შეხვდა, ვაიმე რა კამანდა შეხვდა ბიჭო. ვაიმე ამათ რომ მოუგოთ იმენა, ყველაზე მაგარი ვიდეო იქნება ჩემარხზე. ხო არ გადავ, დავაი დაკაკიტავ, სორი, ავიღე სტარი მშვენიერი, ვაიდის უნდა მოუგოთ ბიჭო. ჯორჯენი და სად არის ვაიდის, ვერ ხედავ ვაფშე. ძალიან კარგი, მოკვდა მშვენიერი აქ ვაიდი. ვაიდი, ალბათ ნანით არის თურითია, ვერ დავინახე სამწუხაროდ. ვერ გავაძლე სამწუხაროდ, აქ ვიგებ, სამიტრონს ვიგებ, გასტავ ჯერჯერობით, ხო არ გადავ აქ. Ara, ara, შეეჯა ხა ძალიან ცუდი, თუმცა არ მომკვდარა. შემდეგში მე უნდა დავიჯახო ეგ ბომბა ჯობია, იმიტომ რომ აკლებს ძალიან აქ. ბოს ხო არ აურაშო თქო, ფიქრობ. ნახოთ ერთის გაარტყას. Sorry, აკაკი, მიდი აკაკი. ვაკაკი, მიდი. Давай. Давай. Ara, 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 აქ ძალიან ძალიან ცუდი ვითამაშე. Sorry, შენ გენაცვალე. Sorry, გენაცვალე, ბრატ. ვაიდი ვერაფერს ვერ აკეთებს, რა ის ვაიდი, როცა კორკოტა და კამანდა ვარ და აქ. Sorry, გიჟია. Sorry, ოუფია, აკაკიც ოუფია, კორკოტაც ოუფია, ვიგებ ჯერჯერობით, ასე თავარი ახლა ეს ხელი არ წავაგოთ. Sorry, ნუ სორი, ძალიან რისკავს ასტა და წარმოდგენაც არ მაქვს, რატო რისკავს აქ. ვიზარდი მოკვდა მშვენიერი, ეს მე უნდა დავიჯახო. დავიჯახე და მოვიკალი. თავარია, სორი არ მოკვდა, სორის. აუ ინტერნეტი ადონღაც უჭედავს თუ არ ვიცი რა ხდება, წარმოდგენაც არ მაქვს. აი რატო უნდა დაალაიქოთ ვიდეო, რატო უნდა გამოიწეროთ დარხი, ხო არ გადაო ბიჭო. 3-4 არის აქ ინტერნეტი სამწუხაროდ, მაწუხებს 32 წამია დარჩენილი მოგებამდე, სასტავ, ხო არ გადაო ბიჭო, ხო არ გადაო ბიჭო. დავაი აქ, მე უნდა ვიუაშკაცო, ახლა დრო არის უკვე. მოდი აქ, ესე სუპერი გადავატარე, სუპერი გადავატარე. ნანის გაუფუშე, თუმცა ნანი ვერ მოკალი. 4 სტარით ვიგებ, ხო არ გადაო. ვაიდის დავისუგებ ბიჭო, ხო არ გადაო. უგებდ ბიჭო. აბა რა, ჯორჯია ენერგი გაგვისპამეთ ბიჭო. აქ გაურაშე მე, რომ ვერანაირად ვერ მოგვიგონ ეს ხელი. ძალიან კარგი აქ ბოს. აუ მოვიგეთ ბიჭო, ხო არ გადაო. მოუგეთ ბიჭო, ხო არ გადაო. Dying. Okay, last game. If we lose one more, we like fighting team. I got counter comp. Nah, man. Sprout's feeding magic. Look, they just need to stop dying, and we would have won this game. Why me? Why did Nachi ama shechetet, bicho? Who are gadao, bicho? Why me? Underdogi, tormeti tasi, bicho ama shechetet. Sadari, chemi gawa prenachla. Betty logi. ვაიდი ბიჭო, ამა შეხედეთ. აე, ვის მოუგეთ ბიჭო, ამა შეხედეთ. ჩემი აი რატო უნდა დაალაიქოთ და გამოიწეოთ არხი და მოდი გადავიდეთ მესამე რაუნდზე.